მოგესალმებით. გაცნობებთ, რომ ესპანეთის სამეფოს ეროვნულმა პოლიციამ საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტროსთან ერთად კიდევ ერთი წარმატებული სპეცოპერაცია სახელწოდებით „კუში 2“ ჩაატარა, რომელშიც აქტიურად ჩართული იყო ინტერპოლი და ევროპოლი. სპეციალური საპოლიციო ღონისძიება ესპანეთის რამოდენიმე ქალაქში ერთდროულად განხორციელდა. მასში 800-ზე მეტი ესპანელი სამართალდამცველი და საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტროს, ცენტრალური კრიმინალური პოლიციის დეპარტამენტის, სამართალდაცვის სფეროში საერთაშორისო თანამშრომლობის ცენტრის თანამშრომლები მონაწილეობდნენ. აღნიშნული სპეცოპერაციის საშუალებით გამოვლენილ იქნა სომხურ-ქართული კრიმინალური დაჯგუფება, რომელსაც ეროვნებით სომეხ კანონიერ ქურთან ერთად ძმები შუშანაშვილები ხელმძღვანელობდნენ. სპეცოპერაციის შედეგად მადრიდის, ბარსელონას, ვალენსიას, ალიკანტეს, ალბასეტეს, მურსიას, ჟირონასა და გრანადას პროვინციაში ესპანეთში მოქმედი სომხურ-ქართული კრიმინალური დაჯგუფების 129 წევრი, მათ შორის 7 კანონიერი ქურდი დააკავეს. ისინი ძირითადად სომხური წარმოშობის პირები არიან. ამავე სპეცოპერაციის შედეგად მადრიდსა და ვალენსიაში დაკავებულია საქართველოს ორი მოქალაქე. ეროვნებით ქართველი 1971 და 1974 წელს დაბადებული პირები. გამოძებამ დაადგინა, რომ ერთ-ერთი დაკავებული აქტიურად იყო ჩართული აღნიშნული დაჯგუფების კრიმინალურ საქმიანობაში. მას სახლში ძვირფასი ლითონების გადამამუშავებელი უკანონო საამქრო ჰქონდა მოწყობილი, სადაც დანაშაულის დაფარვის მიზნით ნაქურდალი ძვირფასეულობის გადადნობას, მისგან ოქროს ზოდებისა და ნაკეთობების დამზადება ხდებოდა. გამოძების ინფორმაციით, ერთ-ერთი დაკავებული სომხურ-ქართული კრიმინალური დაჯგუფების მიერ უკანონო გზით მოპოვებულ ფინანსებს განკარგავდა. ორივე დაკავებული საქართველოს მოქალაქე ესპანეთის კანონმდებლობის თანახმად გასამართლდება. მათ გამოძიება ესპანეთის სისხლის სამართლის კოდექსის 515, 301 მუხლებით გათვალისწინებულ დანაშაულის ჩადენას ედავება, რაც კრიმინალური დანაშაულებრივი ჯგუფის წევრობას და ფულის გათეთრებას გულისხმობს. სომხურ-ქართული კრიმინალური დაჯგუფების წევრებს ბრალად ედევათ: კრიმინალური დაჯგუფების წევრობა, ნარკოტიკებით უკანონო ვაჭრობა, ფულის გათეთრება, საცხოვრებელ სახლში უკანონო შეღწევა, ავტომობილებით უკანონო ვაჭრობა, თამბაქოს კონტრაბანდა, იარაღის უკანონო ფლობა, დოკუმენტის გაყალბება, თაღლითობა, გამოძალვა, კორუფცია სპორტულ გარიგებებში. აღნიშნული კრიმინალური დაჯგუფების გამოსავლენად გამოძიება რამდენიმე ეტაპად 2 წელიწად ნახევრის განმავლობაში მიმდინარეობდა. გამოძიების ფარგლებში საწყის ეტაპზე გასული წლის 28 ნოემბერს ჩატარებული სპეცოპერაციის შედეგად დაკავებული იქნა ქართული კრიმინალური დაჯგუფების 30 წევრზე მეტი, რომელსაც კანონიერი ქურდი კახა შუშანაშვილი ხელმძღვანელობდა. ესპანეთში ჩატარებული სპეცოპერაცია „კუში“ ევროპოლმა, ინტერპოლმა შეაფასა 2010 წლიდან დღემდე ყოფილ საბჭოთა წარმოშობის საერთაშორისო ორგანიზებულ კრიმინალური დაჯგუფების წინააღმდეგ ჩატარებულ ერთ-ერთ ყველაზე მნიშვნელოვან ღონისძიებად. საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტროს, ცენტრალური კრიმინალური პოლიციის დეპარტამენტი საერთაშორისო ორგანიზებულ დანაშაულის წინააღმდეგ ეფექტიანი ბრძოლის მიზნით აგრძელებს ევროპოლთან, ინტერპოლთან და ევროკავშირის წევრ ქვეყნების სამართალდამცველ უწყებებთან აქტიურ თანამშრომლობას. დიდი მადლობა.